გამარჯობა, ჩევაშინ ვიღაცეები იქიდან დინამიკები ხომ აღარ ლაპარაკობენ, მაგრამ კარგია, ყველა გავიგებთ. მოგესალმებით, ხომ კარგად ახართ? კი, და უკეთესად უნდა ვიყოთ, ხო ამიტომ შევიკრიბეთ ახლა ჩვენა. უკეთეს საქართველოსთვის შევიკრიბეთ ახლა ჩვენა, უკეთეს. და ყველა ჩვენი ოცნების ასასრულებლად, და აი ამ ბავშვების ოცნების ასასრულებლად ყველაზე მაღლანოს ხედან. გაგიმარჯოთ. აი ეგრე. ამ ორივე დროშამ ერთად უნდა იფრიალოს. საქართველოს დროშამ და ჩვენი ოცნებების დროშამ, ქართული ოცნების დროშამ. მე გესტუმრებ თქვენ კოალიცია ქართული ოცნებიდან, რომელმაც მაჟორიტარობის კანდიდატად დამოსახელა თქვენს ოლქში, საბურთალოს საარჩევნო ოლქში. ეს ჩემთვის დიდი პატივიც არის, დიდი პასუხისგებლობაც არის და სერიოზული გამოცდაც არის. იმიტომ რომ ძალიან რთულია ადამიანმა ვარტო საკუთარ თავს, საკუთარ ოჯახს კი არა, ქვეყანას ემსახურო. და თითოეული თქვენგანის ინტერესების დამცველი იყოს და თქვენი ნების გამომხატველი საქართველოს პარლამენტში. და შეიძლება შეხვედრია ქუჩაში ხალხი, როდესაც გაუჩერები ვარ, გქონია საუბარი რაღაც საკითხებზე. და ასე მომართავენ ხოლმე. აი იქ პარლამენტში რომ შეხედხარ და რაღაც აბა რა ხდება, როგორ ხდება. ანუ ზოგჯერ ისეთ წარმოდგენაა ხოლმე, რომ ვინც ტელევიზიით ჩანვართ, გამოდივართ, საუბრობთ, ყველას პარლამენტის წევრებს გვეძახიან ხოლმე. მე მინდა გითხრათ, რომ დღემდე მე პარლამენტში არ ყოფილვარ, არ ყოფილვარ პარლამენტის წევრი. 1990 წელს ვიყრიდი კენს პირველად საპარლამენტო არჩევნებში, მაშინ კომუნისტურ პარტიას უპირისპირდებოდა ეროვნული მოძრაობა. და ეროვნული მოძრაობიდან სახალხო ფრონტიდან ვიყავი წარდგენილი, მარტის არჩევნები იყო თუ გახსოვთ, მე არ შედგა ის არჩევნები. მას შემდეგ მე არ ყოფილვარ არც ერთ არჩევნებში მაჟორიტარ კანდიდატად, მაგრამ ახლა გადავწყვიტე, რომ აუცილებელი იყო ჩემგანაც ამ უღელში შებმა. იმიტომ რომ ქვეყანა არის ძალიან რთულ ვითარებაში და ქვეყანას გამოუჩნდა ისეთი ლიდერი, რომელსაც შეუძლია ამ ქვეყნის პრობლემების გადაჭრა, ბატონი ბიძინა ივანიშვილი. და მის მიერ თავმოყრილმა ხალხმა, დღეს უკვე კოალიცია ქართულ ოცნებად წოდებულმა, ქვეყანას დაუბრუნა იმედი იმისა, რომ წინ წავალთ, უკეთესობა იქნება და თითოეული ჩვენგანის ოცნება ასრულდება. როდესაც ამ პოლიტიკური ორგანიზაციის სახელზე ფიქრობდა ბატონმა ბიძინამ, სწორედ ეს სახელი შეარჩია, ქართული ოცნება. ყველას ოცნება, საქართველოს ოცნება. და ეს ოცნება არ არის მარტო ჩემი და თქვენი ოცნება. აქ არის გაერთიანებული მთელი ჩვენი ერის ოცნება. წარსულის, ჩვენამდე რო ცხოვრობდნენ ამ ქვეყანაში და რომ ოცნებობდნენ დიდარ, წელში გამართულ, ერთიან, ძლიერ საქართველოზე, ჩვენი წინაპრები. მათი ოცნების ასრულებაც უნდა მოახერხოთ და აი მაშინ იქნება მისია შესრულებული. კოალიცია ქართული ოცნება იცით, ბევრი პარტიისგან შედგება. ბატონმა ბიძინა მოახერხა ეს ამბავი და ძალიან ბევრი ადამიანი გააერთიანა. 9-10-მდე პარტიის წარმომადგენლები არიან უკვე ამ ოცნებაში ერთად, იმიტომ რომ ძალა ერთობაშია. და ეს გათავისებული და გააზრებული გვაქვს ყველას და მეც ვარ ერთ-ერთი ჯარისკაცი ამ არმიაში, მეც ვარ ერთ-ერთი კანდიდატი 73 მაჟორიტარობის კანდიდატიდან, რომლებიც საქართველოს ყველა რაიონში და ქალაქში დღესაც, გუშინაც, გუშინწინაც მუშაობენ, ხდებიან მოსახლეობას და საუბრობთ იმაზე, თუ როგორ გავაუმჯობესოთ ჩვენი ქვეყანა, როგორ წავიყვანოთ წინ. აი ხა სანამ აქ გზიდან აქამდე მოვიდოდი, რამოდენიმე ვისაც გამოგელაპარაკეთ, იყო ნათქვამი, რომ ჰქონდა იმედი ამ ხელისუფლების და ბევრმა ხვამივეცით ალბათ ამ ხელისუფლებას 2003 წელს, 2004 წელს. ნუ ვინ ანებთ ამას, რომ ხვამივეცით მაშინ ამ ხელისუფლებას? იმიტომ რომ მაშინდელი არჩევანი რაც იყო საქართველოში, შესაძლოა ეს იყოს, რა თქმა უნდა, დაუხმარდეს. ახალი
სამინისტრო გვჭირდება იუსტიციისო და ახლა იქ კორფები რომ იყო ბარათაშვილის ხიდთან უზარმაზარი რაღაცა შენდება იქ კარგია რაღაც საშენეო მაგრამ ისევ კითხულობ რამდენი მილიონი დაჟრა ექშენობა იმ მილიონით რა